საქართველოს რესპუბლიკური პარტიის უმთავრესი მიზანი დაარსების დღიდან იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, პოლიტიკური პლურალიზმის დამკვიდრება, დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბება და გამოხატვის თავისუფლება. Ჩვენ ვართ ერთობა, რომელიც აღიარებს ლიბერალურ იდეალებს და გამოხატავს მოქალაქეთა ინტერესებს. Республикалებს გუჭერა, რომ საქართველოს მომავალი პირდაპირ და უშუალოდ უკავშირდება ქვეყანაში ლიბერალურ დემოკრატიულ პრინციპებზე აგებული სამართლებრივი სახელმწიფოსა და სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებას და ევროპულ ინტეგრაციას. We stand unified all together in the fight against terrorism. We shall stand unified all together exactly the same way in the fight against aggression. ვიყავი ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი კაცი, როდესაც ჩემი ქვეყანა ევროპის საბჭოს წევრი გახდა. Республикуи партиის პლატფორმა დემოკრატიული მოდერნიზაცია ეს არის გზა ევროატლანტიკური სტრუქტურებისთვის. კანონის უზენაესობა, სოლიდარობა, კერძო საკუთრება, ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება, გამოხატვის თავისუფლება ის ღირებულებებია, რისთვისაც რესპუბლიკური პარტია იბრძოდა და იმარჯვებდა. იმის თაობაზე, რომ საქართველოში პოლიცია დაკავებულია მოქალაქეების დევნით, მათ შორის მოსმენებით. ჩვენ იმარჯვებდით მაშინაც, როდესაც ამის უმრავლესობას არ სჯეროდა. Როცა ბრძოლა უფრო დიდხანს გრძელდებოდა, ვიდრე მოსალოდნელი იყო. Როცა ბრძოლის დასრულება და გამარჯვება ახალი ბრძოლისთვის მზაობას ითხოვდა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე არჩეულია ბატონი დავით უსუპაშვილი. თავისუფლებისა და სამართლიანი საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის შრომა მუდმივი პროცესია. Ჩვენ ვიყავით და ვართ მზად ჩვენს არჩეულ გზაზე დაუღალავად, განახლებული ენერგიით, ახალი თაობებით, ახალი იდეებით ვიაროთ. ფრაქცია რესპუბლიკელებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გამოხატოს საკუთარი პოზიცია წარმოდგენილ ინიციატივასთან დაკავშირებით. ჩვენი უმთავრესი ღირებულება არის ადამიანი. ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა უზრუნველყოფა პიროვნების თვითრეალიზებისთვის ხელსაყრელი პირობების შექმნა. Თავისუფლება, სნეობა და ინდივიდის კეთილდღეობა. Республикури партия შეიქმნა და არსებობს იმისთვის, რომ აშენოს და დაიცვას ღია, თავისუფალი და სამართლიანი საზოგადოება. იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიული მოდერნიზაციის გზით ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი გვინდა. ჩვენ მტკიცე ჩვენს არჩევანში ვიბრძოლოთ დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. Იყოთ განბედავი, პროგრესული იდეებით, თავისუფალი და თანამედროვე საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის. Იყოთ მზად ახალი გამოწვევებისთვის და მივახციოთ შედეგებს. დანახლებულ მთავრობაში დანახლება მოხდა ორი რესპუბლიკელის, ორი ჩვენი კოლეგის მთავრობაში გადანაცვლებით. დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და მე მინდა მოგახსენოთ, რომ რესპუბლიკური პარტიის გამოსახედიდან ეს არის ჩვენი მხრიდან დამატებითი პასუხისმგებლობის აღება. ჩვენ ვართ წარსულის მქონე მომავლის პარტია. Სიბრძნე და გამოცდილება ახალ ენერგიასა და პროფესიონალიზმთან ერთად გვაძლევს ძალას. ადეკვატურად შევაფასოთ სწრაფად ცვალებადი გარემო და ვიყოთ არა მხოლოდ მოპასუხე, არამედ წამყვანი პოლიტიკურ პროცესებში. Ჩვენ რესპუბლიკელები, საქართველოს მოქალაქეები, სხვადასხვა თაობის რესპუბლიკელები, ქალები და კაცები, ხარდამჭერები და გულშემატკივრები ვართ ერთად ამ ღირებულებების წინააღმდეგ.